ხო. და ეხლა არის სამი. და აი წეღან მაგალითად, ხო? დედაჩემი კითხულობდა იმ პასუხებს. და მე ჯერ იყო აი რაღაცისა რა. ხო. აი თუ გამახსენდა მე გეტყვი. ხო, ფისა, ხო. ეგ არ იყო რუსა. ამ ზედერო იყო ის რა იყო. არა, დედი. წეღა რომ მოვიგეთ, მზეზე რაღაც რო იყო. ძველებულად რა თუ რაღაც. რამდენ რა იყო რა? ძველებულ ალბათში რამდენი ასო იყო? არა. აბა დედაქალაქი რომელი იყო? ფარნავაზნეთი იყო? არა. აბა მზეზე რო იყო ორი პასუხი. მზეზე? ხო, მზე. მზეზე. რაღაც სამახსოვს. ხო, კაი, არა უშავს. წავიკითხავ. აი ეს იცი რა არის? აი ეს გითუნებს ორიანი და ერთი, ანუ მეორე პასუხია, მესამე პასუხია და რაღაცები. აი ახლა წავიკითხავ. მიდი ფისა. ჩამოთვალე. ხო? აქ არ არის ჩამოთვალეთ. ვერ კითხულობ ფისა? აბა მაშინ მარტო პასუხებს წავიკითხავ და იმას ვიდევ, ხო? ხო, ფისა. აბა და მე გეტყვი ისტორია თუ არა? ხო, არ არის სწორი, იგივე პასუხი მომცა. სწორია შუა. აბა